susest, a tutti arăci o lui privi, ramși tirpa să ne gobrevo, martu lo, sa me grelo, moge salmevi. Des, me arvit nebi, original urida, gavi me orebi masrom, Tito Jesse, surmava cirdeba Tito Kalax, დასავლეთში, ციმერეთში და მთელ საქართველოში. Რომ ეს ადამიანი არა, ალბათ დინამოც არ შემოვიდოდა ამ სკოლაში. დინამო იმიტომ შემოვიდა, რომ ნახა ამ ადამიანის ნამუშევარი, ნახა ჯესის მონდომება. Მე მინდა კიდევ ერთხელ არ დავიღლები ამის გამეორებით, დიდი მადლობა გადაუხატო ჯესის თურმავას. Муниципалитетები, გუბერნატორები, განგებლები ყველგან არიან, მაგრამ ასეთი მონდომებული და უზოგავად ადამიანი გამოჩნდა, რომ ჯერჯერობით ერთეული არის და დინამოც იმიტომ არის აქ. Ახლა მინდა რა თქმა უნდა მადლობა გადაუხადო ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რა თქმა უნდა გადაუხადო გამგებლებს, გუბერნატორს. მაგრამ მეგობრებო, მე ბედნიერი ვარ დღეს იმით, რომ დღეს ჩვენ გვერდში არიან უდიდესი ქართველი ფეხბურთელები, უდიდესი დინამოელები და ამ ბავშვები, ეს ბავშვები ყველაფერს ხედავენ. მეგობრებო, დიდი მადლობა. მე მინდა ბატონი ჩივაძე აქ არის, ბატონი გუცაევი, ბატონი სულაქველიძე, ბატონი ნოდია, ძოძუაშვილი, მუჯირი, გაბელია, ყველა აქ არის. მეგობრებო, ეს არის უდაოდ ბედნიერი დღე თითეული ჩვენთაგანისთვის. Ჩვენ დინამომ ავიღეთ დიდი პასუხისგებლობა. დაწყება ყოველთვის ადვილია, მაგრამ ეს არის დიდი პასუხისგებლობა. 8 წლიდან ასწავლო ბავშვს. ეს არის პრეცედენტი, რომელიც გააკეთა დინამო თბილისმა თბილისში და დღეს ჩვენ შემოვედით მარტვილში. მე დარწმუნებული ვარ, ყველას გაგვახსენდება დღევანდელი დღე. Კიდევ ერთხელ წარმატება ყველას და დიდი მადლობა ყველას, ვინც იშრომა ამ დღისთვის.